საქართველოს ეროვნული ნაკრების საბოლოო განაცხადში 25 ფეხბურთელი იქნება. ჩეხეთსა და პორტუგალიასთან მატჩებში მიღებული ყვითელი ბარათების გამო ესპანეთთან შეხვედრას ანზორ მეფობიშვილი გამოტოვებს. მატჩს რეინ ენერჯი სტადიონზე ფრანგი არბიტრი ფრანსუა ლეტესიე გაუძღვება. საქართველოსა და ესპანეთის საფეხბურთო ნაკრებები ერთმანეთს მერვე დაუპირისპირდებიან, თუმცა ეს შეხვედრა გამორჩეულია. აქ ორივე გუნდი ევროპის ჩემპიონატის მეოთხედ ფინალურის აგზურისთვის იბრძოლებს. კილში მუშაობს ჩვენი კიდევ ერთი გადამღები ჯგუფი და ლევან გუდუშაური შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, სრულიად საქართველოს სადღესასწაულო განწყობა უკვე იგრძნობა კონში, სადაც 5 საათზე ნაკლები დარჩა საქართველოსა და ესპანეთის ნაკრებების დაპირისპირებამდე. ისტორიული მატჩი, რომელშიც საქართველოს ნაკრები მიიღებს მონაწილეობას, ეს რა თქმა უნდა უდიდესი წარმატებაა. ევროპის ჩემპიონატის მერვედფინალი ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი გუნდის წინააღმდეგ მსოფლიოში, როგორიც არის ესპანეთის ნაკრები. რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ აუტსაიდერები, ასე დავარქვათ, მაგრამ აუტსაიდერებიც აჩვენებენ ხოლმე კლანჭებს, როგორც ამბობენ ფეხბურთის გულშემატკივრები და გადაც საქართველოს ნაკრებმა ფეხბურთელებმა საყოველთაო სიმპათია დაიმსახურეს ამ ევროპის ჩემპიონატიდან. ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავს საქართველოს ნაკრებს, არა მხოლოდ ქართველები, რა თქმა უნდა, და ქართველები მით უმეტეს, რომლებიც ნელ-ნელა ჩნდებიან კელნის ქუჩებში და დარწმუნებული ვარ, რომ სტადიონზე ესპანელებს მედგარ წინააღმდეგობას გაუწევენ, როგორც მოედანზე, ისევე ტრიბუნებზე. ჩვენ ახლა ვეცდებით, რომ ვიპოვოთ ქართველი გულშემატკივარი. აქ ძალიან ბევრი ადამიანია შეკრებილი, მაგრამ ქართველებიც მრავლად იყვნენ და ვეცდებით, რომ გავესაუბროთ. აი, ერთ-ერთი ყველაზე პატარა გულშემატკივარი, რომელსაც ხედავ. მოგესალმებით. რას ფიქრობ? დღევანდელ თამაშზე პორტუგალიას რომ მოუგებდით, გეგონა თუ არა? არ მეგონა, რომ არ მოგეთყოვოთ და ძალიან გამიკვირდა, რადგან რომ კრისტიანო ჩემი საყვარელი ფეხბურთელია და მაინც გული არ დამწყდათ. ძალიან ჩემი სამშობლოა და ძალიან მიყვარს ჩემი ქვეყანა. კარგი კაცი ხარ, მადლობა, წარმატებები. ну хედავთ როგორი განწყობაა. ყველა თაობის გულშემატკივარი გაერთიანებულია. შეგვიძლია გავესაუბროთ სხვებსაც? ხედავ აქ ფეხბურთის დიდკომაგებს. მადლობა, გამარჯობა, გამარჯობა, მოგესალმებით. როგორ ფიქრობ, რა შანსი აქვს საქართველოს ნაკრებს ესპანეთის წინააღმდეგ? ვიცით, რომ ძალიან რთული იქნება. რთული იქნება, მაგრამ ეს სტარტი თუ გამოგვივიდა ისეთი, რომ უცებ არ გაგვტეხეს, მე მგონი ყველაფერი შესაძლებელი არის. პირველი რამოდენიმე წუთი იქნება მნიშვნელოვანი. ყველა იქ თუ გადავაგორეთ, მე უკვე ნერვები იმათთანაც დაიწებს თამაშს. მადლობა დიდი. თქვენ რას ფიქრობთ? პელევამდე მივა თავაში და ვავარდა ყველა პენალს აიღებს, მოვიგებ. ოჩა. კარგი თამაშია. საქართველოს თამაში. საქართველოს. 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 ხედავთ ქართველი გულშემატკივრის განწყობას, იმის მიუხედავად, რომ ესპანეთი ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი გუნდია მსოფლიოში, ქართველი გულშემატკივარი ძალიან ოპტიმისტურად არის განწყობილი და რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ, რომ სტადიონზეც ეს ემოცია, რომელსაც ქართველი გულშემატკივარი მოთამაშეებს გადასცემს, იქნება შეუდარებელი და ძალიან დაეხმარება საქართველოს ნაკრებს. გამარჯოს ქართულ გულშემატკივარს. გამარჯობა, გამარჯობა. რას ფიქრობ? მეგონი ტონუში ხარ უკვე. კი, კი, მთელი დღე ვემზადები და თავარია გუნდი იყოს იმ ტონუში, რომ ერთ-ერთი უძლიერესი ქვეყანა დაამარცხოს ეს და გავიდე შემდეგ ეტაპზე რა. ვიფიქრობდი თუ არა საერთოდ, რომ ამ დონეზე ვითამაშებდით საქართველოს ნაკრები და პლეი-ოფზე საერთოდ? ნუ საბერძნეთთან თამაშის მე რომ თავარი იყო, რომ ოღონდ გავსულიყავით, მაგრამ პირველივე თამაში დავრწმუნდით, რომ ბევრად მეტი შეგვეძლო, ამიტომ პორტუგალესთან მოგებაში დარწმუნებული ვიყავი და დღევანდელ მოგებაში დარწმუნებული ვარ. მადლობა. მოკლედ 5 საათზე ნაკლები საქართველოს ეროვნული ნაკრების თამაში დაწყება. ყველა ქართველი გულშემატკივარი ელის გაგზელებას ამ შესანიშნავი მოგზაურობის, რომელიც აქვს ქართველებს. ლევან გუდუშაური საუბრობდა გერმანიიდან პირდაპირ ეთერში.